აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ჟურნალ რიწის სპეციალური ქართულ-ინგლისურენოვანი გამოცემის პრეზენტაცია გაიმართა. ახალი ორენოვანი ნომერი გამორჩეულია თავისი შინაარსობრივი თუ ვიზუალური თვალსაზრისით და მკვეთრად განსხვავდება დღემდე გამოცემული სხვა ნომრებისაგან, როგორც თემატურად, ისე ჟანრობრივად. მასში განთავსებულ მასალათა უმეტესობა კი ექსკლუზიურია. აღნიშნული გამოცემა ითვალისწინებს თანამედროვე სტანდარტებს, დღევანდელი მკითხველის მოთხოვნას, გემოვნებას, ჟურნალისტიკასა და ლიტერატურაში მიმდინარე ნოვაციებს. რიცა 59 წლიანი ისტორიის მქონე გამოცემაა. მასში შენარჩუნებულია ძველი ტრადიციების სულისკვეთება და ვიზუალური ელემენტებიც კი, რის გამოც თანაბრად მისაღები და საინტერესო იქნება როგორც უფროსი თაობის, ისე ლიტერატურის მოყვარული ახალგაზრდა მკითხველისთვის. განახლებული რიცა მეტად საინტერესო რუბრიკების ქვეშ დღესაც აერთიანებს ქართულ და აფხაზ პოეტებს. 59 წელია უკვე ჟურნალი გამოდის და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ამ ჟურნალმა თავისი ადგილი ყოველთვის კონდეს ჩვენ საზოგადოებაში. ის მასალა, რომელიც არის დაბეჭდილი ჩვენ ჟურნალში, ნამდვილად არის განსაკუთრებული და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს ჟურნალი გამოდის ორ ენაზე, როგორც ინგლისურად, ასევე ქართულად. მინდა უსურვა წარმატებები და განვთქვა ჩვენი მხრიდან ყველანაირი მხარდაჭერა და დახმარება. ისეთი რიცა გამოვეცით, რომელიც საკმაოდ პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, არის ვიზუალურად შეცვლილი თავიდან ბოლომდე, თუმცა არის ძველი რიწების ინსპირაციით შექმნილი, არის მთლიანად ფერადი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გამოვეცით ორენოვანი, ქართულ-ინგლისურენოვანი ჟურნალი, რათა უფრო მარტივი ყოფილიყო აფხაზი მკითხველისთვის, უფრო მარტივი ყოფილიყო დიასპორაში მყოფი ჩვენი ახალგაზრდა თაობისთვის. აქცენტი გავაკეთეთ გემოვნებიან ლიტერატურაზე, გემოვნებიან ავტორებზე. ხელმისაწვდომი იქნება უცხოელი მკითხველისთვისაც ეს ჟურნალი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც შეაფასებს მეტნაკლებად ქართულ ლიტერატურულ პროცესებს. ფიქრობ, რომ აფხაზეთისთვისაც და აფხაზი მოსახლეობისაც გახდება ხელმისაწვდომი და იქაც წაიკითხავენ.